كابودان خدنا تدبدش كي اختي تاور برلمان داربي شفا سبا من داكي خود قوشين داري دي دبا دابيس كورو قرد ساقاري وساك متا مستريس قبلي بيوان მოგვიანე ვიტრა ახლა არ მინდა რა საუბარ და შემდეგ მოგვიანე ვით ვისაუბრეთ. მოუსმინეთ ისე გაქვს. აცი მოკრა. და ეთახმებით გამოთქვა. კიდევ აგძელებთ ინტერვიუს და ახლა არ მინდა რა ინტერვიუ. თუ მოუსმინოთ ევროპარლამენტის გუშინელ დებატებს. არა, არ მომისმენ. ო, ძალიან ბევრ მაევრო პარლამენტარმა გამოთქვა მოსაზრება, რომ კურსი რომელიც აქვს არჩეული ხელისუფლებას არ არის პროევროპული და არის რუსული. ხომე პირადად მე თუ მეკითხებით, ჩემი კურსი არ არის პრორუსული. პირადად მე თუ მეკითხებით და ხელისუფლების კურსი არ გაქვთ იგივე მოსაზრება? არა, რა თქმა უნდა არა. სხვა შემთხვევაში მე აქ არ ვიქნებოდი. ევროპულ არჩევანი როგორ შეიძლება რამემ შეაჩეროს საერთოდ? მე თუ მივეცი, ხო? მივეცი და თქვენ ხო ნახეთ რომ მეორე დღეს რატომ ეცი ხმა თუ კი ეწინააღმდეგებოდით ამ გამოპროექტის სულისკვეთებას? სულისკვეთება არ იყო რუსული და იმიტომ მივეცი ხმა. ულოდნელი არ იქნებოდა რა თქმა უნდა ჩვენ მანამდე ვიხილეთ განცხადებები რომელიც ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ არის მიმართული და ქენა გამომდინარე კარგს არაფერს არ მოვიდა. პერსონალურ სანქციებს ელოდებით გადაშოთ? არავითარ შემთხვევაში არ ელოდებით პერსონალურ. ანუ ეს ქვეყნის წინააღმდეგ მიმართული განცხადებებია ანტისახელმწიფო? მე ვფიქრობ რომ რა თქმა უნდა ეს არ არის ჩვენი სახელმწიფოსთვის ნორმალური კარგი განცხადებები, კიდევ ვიმეორებ. იმიტომ ხომ არა რომ ნაბიჯები ხელისუფლების არ არის სახელმწიფოსთვის კარგი? სახელმწიფოს ნაბიჯები არის ზუსტად სახელმწიფოებად მოაზროვნე ადამიანების წინ გადადგმული ნაბიჯი. რას გულისხმობთ? აი რომელი ნაბიჯი? მაგალითად ინიცირება კამპროექტის, რომელსაც რუსული კამპროექტი ეწოდება. ხო, ანუ ეს ნარატივი, რომელსაც ახლა ხალხს გაუღო პირდაპირ ეგრევე ჩაუდეს თუ შეეს არის პრორუსული, პრორუსულია, როდესაც კანადაც არ ანიცი 3 წელია კანადაში განხილვები აბადონშოთა სხვადასხვა კურსში. 3 წელია მიმდინარეობს ეს ევროკავშირმა ხო დახეთ როგორ გააკეთა ეს? არა, ევროკავშირის ქვეყნებისთვის არის ეს კანონპროექტი ბატონო. ის კარგით რა, კარგით. უმრავლესობიდან გასვლაზე არის საუბარი რამდენიმე დეპუტატის მხრიდან. ჩემზე ხო არის საუბარი? თქვენზე არ, მაგალითად დავითზე, ვადიმერ ჩაჩიბაიაზე, ვინც არ დააფიქსირა ეს თქვენი მსგავს პოზიცია ამ კამპროექტის ხელმისაწვდომია? ამასთან დაკავშირებით არაფერი არ ვიცი, ეს დრო გვაჩვენებს ამას. ან მათ რატომ არ დაუჭირეს მხარი თუ პრორუსული არ იყოს კამპროექტი? არ ვიცი, არ ვიცი, ყოველას აქვს თავისი შეხედულება. მე ვფიქრობ, როდესაც გუნდში ხარ, გუნდურად უნდა იმოქმედო.